ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentebi, Tiasi Ginaustan, Hovul Sahamos, Maestroze. Sahamši dobisa. Satestat, gamut stebma, indina, dadebit šedegi ačunarum, kartul analogs, kartul analogis gaziarebas, schvakue, kanebit šeit stebenat, kome ganat lebi samistrus, mirka, celebun informacija. Tumca, u precedento, reformatski, rogor, sahamšta, kartul, harvozeb, šeit sa uzdam, harvozeb, kamu sa storebot, ganat lebi sutrebas, generalur inspekcije, skole, bišem, spribas, itzlaps, rumutac, gamut stebse, dabali, akademiuri, mustreba, čunes. Slevandeli, statistikit, gamut stebs, ormut zdati, atasimus, zaulia, barebda, od zdatma, procentma, skola, magališe, pasebit, hutma, procentma, kisau, Sunt ce nebli da am taura. Ecusiata si most aule ceaicera. Miu că davat, am se cantele bi sam ministru eu trebuie rom scole și sauleba ca un job este acolo. Ima zerom dair va sa catolos constituție de minice bule cavela most aule supliba mi o slu copili sa șuau garatele ba pasuris bgepeli scoli sa administrația de pira da directoria. Soria tora es mit gomeram de net pozitiv urișe de gigox cantele bi spero și de site mi dis cantele bi reforma. Cantele bi sam ministru stundat ne bi smir mat armo mat genel mat tradițiul at gadat se mașim munețile oba tres perșețlo. Am tot tres studie și Ilias Universitatea profesori Simon Janashia da tavsqual demokrati Nino Gogoadze ikneben mevart Iasi Chinavda tken uqurebt argumentebs sadats gasqvabuli azris kveni adamianebi sakutar argumentebs itsavali. Argumentele ce ni studii stumbre biarian, tauspali democrati Nino Gogoadze, da Ilias Sahabtsva Universitetis profesori Simon Janashia, sagam shtobse zalyan didi matloba imistvis rom obtsandit da igrob chvens gadatsimashi monatsileobas. Me tsinastaro ganmarto sheidzleba rik sakitkhebze ak ariqos, ese ro vtkvat traditsiuli debati, rogorc chvens format sheepereba, imtom rom rogorc me gadatsemis dasatsqeshi agnishne, uqveba romelmats tsesit unda miigos am gadatsimashi monatsileoba, ariqebs uke meramdene, ravitsi, tkhovnis მიუხედავად ჩვენს მოწვევას და ვერ მივახციეთ ყოველ შემთხვევაში რომ განათლების სამინისტროს წარმომადგენელი ჩვენთან გადაცემაში სტუმრად მოვიწვევთ. Ну, არაუშავს რა ვქნათ. მიუხედავად ამისა, ჩვენ საკითხებზე მაინც ვსჯელობთ და ვაანალიზებთ. დღეს შევიტყვეთ რომ გენინსპექცია შევა იმ სკოლებში, რომელთაც არა ჩვენ საატესტატო გამოცდების დროს მაღალი აკადემიური მოსწრება. მოსალოდნელი იყო ესეთი შედეგი, იმოდით ასე დავსვამ ჯერ კითხვას და შემდეგ უკვე რიგრიგობით მივყვეთ თითოეულ საკითხს, თუნდაც იმას, როგორც განათლების მინისტრმა აღნიშნა, გამოცდები ჩატარდა მაღალ დონეზე და მსგავსი სახის ანალოგის გადატანას შემდეგ უკვე სხვა ქვეყნები შეეცდებიან და იმდენად მოეწონათ რომ აპირებენ რომ დანერგონ ეს სისტემა თავიანთ განათლების სფეროებშიც. ქაბატონინო, მოსალოდნელი იყო? Да, директор სკოლებში. Კი, თუნდაც აეს გადაწყვეტილება გენინსპექციის. რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ როგორც მე ვუყურებ შაშკინის ძალაუფლებად გასწორეთ დასჯაზე, მასწავლებლების დასჯაზე, დირექტორების დასჯაზე, ის მუდმივად ეძებს დასასჯელ ობიექტს და ახლა ის იპოვა რიგი დირექტორები, იმ სკოლების დირექტორები, რომელთა მოსწავლებაც ვითომ დაბალი შედეგი აჩვენეს. მაგრამ თუ რა იყო ეს გამოცდები და თუ რა შეგვიძლია ვიმსჯელოთ ამ შედეგების შესახებ, ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. კი ბატონო, მაგრამ ის რომ თუნდაც კონსტიტუციის მუხლი მოიყვანეს დღეს საილუსტრაციოდ იმისა, რომ პასუხისმგებელია სკოლის ადმინისტრაცია და უშუალოდ ხელმძღვანელობა იმაზე, რომ მოსწავლე მიიღოს სრულყოფილი განათლება, ამაში ხომდა მიიღოს მონაწილეობა გარკვეულწილად იმ ორგანიზაციამ, რომელიც შედის დღეს სკოლაში. Მე მაინტერესებს, თუ ეს ამუხლით ათავისუფლებენ დირექტორს, მაშინ გენინსპექცია რატომ შედის დამატებითად სკოლაში, ეს მაინტერესებს. კიდე უფრო მეტად რომ დავსაჯოთ ეს დირექტორი. Გარდა ამისა, დირექტორების პასუხისმგებლობას ასე ცალსახად ვერ გამოვყოფთი მე. Თქვენ თქვით, რომ დებატი არ შედგება, დებატი შედგება, რადგან მე ოპონირებას გავუწევ, როგორც ძალიან რთული მისია მაქვს, იმიტომ რომ მე ოპონირებას გავუწევ როგორც ბატონ შაშკინს და ვარ მისი ძალიან მკაცრი ოპონენტი, ასევე ბატონ ლომაიას დროინდელ რეფორმას, რომელსაც ბატონი სიკო წარმოადგენს. კარგით, მაშინ ჯერ ბატონი სიკოს მოსაზრება მოვისმინოთ დღევანდელ გადაწყვეტილებაზე. ლოგიკურია? მოსალოდნელი კარგი შეიძლება ყოფილიყო ლოგიკური. მოსალოდნელი იყო და ლოგიკური, იმიტომ რომ გამოცდების დაწყებამდე განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ეს ერთ-ერთ შეხვედრაზე დირექტორებს უთხრა, ესე რომ დირექტორები ელოდნენ ამას, რომ ამით დამთავრდებოდა, ანუ ერთ-ერთ შეხვედრაზე მან მიზანშეწონილი თქვა ის, რომ მოხსნიდა ყველაზე უარეს შედეგების მქონე სკოლებს. მიზანშეწონილი არ არის და არის საზიანო სისტემისთვის ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები.
Piața a putut jamși să zică nu e cineva, o să le bistuiesc. Imitorom, este de gata, scotile vepi, este are, pirueli și întrebam, sau pliu și rod, este politicii s-ar mărtu, le vezi de gata, scotile vepi, reven, dar imitorom, ne pisați, scauzi ca scotile vepi, uriet, cu etrat gaurestă, gantle vepi, scotile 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 vepi, razet bolon de pasul zgâlului, visin veric nebian, isin șeste biarum, imokpedon, ise, razet mata helimi usta, da? Mi-a galitat, es chand supe, dașceam deț. Francia nu le știe, când ești at asa helimi homet, cipr, ramdeni, mosalu ceai ce mai am. Sam suharot, araris, cer, statistica bolon de gamoko nebuli, magram, vizit isrom, da, registrul e ca organizația de atasi, organizația de atasi, da. Nu, atasi, s-a arătat că da, camuzdaze. Da, aș argamut xade bule bide. Ar da registrare bule masale bide. Aris savara o tătis masale bide. Rom le bide. A xalises rom argasul nu camuzdaze. Am ceva real urat. Rășe de ce bico caru bicit. Da, es eseti. Acest problema s-a întors cum este orice tamșeli Mohamedov. Anu, director ma tu iti sirom, ma stașcian, raga ce de gistuzi, ce este paru gagal bo, ce de gagal be bășe ilva, pirul drăgșii masalele bise coldan gagrit. Tu directori da iște ba imi stuzi sirom ma nacu na realor, ce de gist rat cumanda, ce este paru tavi da iți vase serti. Mai ore sistem ismi mizi de alba, ik ne vaș amit și anțir de ba. Anu, cel stu Mohamedov an director, sub scolaș. Da ik tanici nami na xaladami, a savara o de ce am de cel si sada meni masac snel ik ne. Într-o erți alți aci, ce de gist gamu jube sebe, ubrat ce uzlebelia da igiu principiu tu. Ca atare, pe șemnec cel sat, sau rău, e scola, ca mi-e da, principii, este principii, numai de trei scandale, bis ministru am avut una, scolis director, iar pas fost gebeli, scolis, s-a stat o proces, se organizează pe zi, anu ara story mit goma. Ara story mit goma, scandale, bis așa, soca de scandale, bis canon, dar Constituția, rom director, iar upirul este at pas fost gebeli, imaze, rom scola, ihos, scola izleu de simis piro beps, rom mosale mi ihos scandale. Pagra mosale scandale, barari, da, mochi de bun, holot scola, ze, da, aram holot, imaze, risi micodeba ce utilia scolis directors. Galeț, a scolul resurse bis micodeba ze zilita tipa susgeluba ax sa ministros. O să avem motivația ze ratkma unde gavlina ax scolas, da gavlina ax sahamci posat, imas tu ramiz nebi ax sahamci posat sva, magram talent didi gavlina da arena glebi, gavlina ax mi social-economicul status, ax magalit garbi, ojahebi șuilebi, arian practicul ganzirulebi, mi spisrom mat vermiron, isetiv, ședegebi, gustați reben, sva ojahebi stai. Nu că arăm cu toții mitorul resurse pe care ne-a glebit conet. Arăm de mitorul și avem atim și oblebi. Adică arcem de pat, imden patius ca antleva, s-a îndesat să mă tocat scoibi. Am azi directorii, veri că nu pas cu zgâbul. Bau și tu are să rătico pe pasaf și isi grep sub ce de gheps. Dar directorii sunt cavle în aseti tipis factor. Iar minimaluri, dar am istus mi zimos nou. Ca să gheba, capătul nu e tahva, bita mitcomas. Ric și întrova și vetam hoibi, ca să cu trebuie timp și întrova și tu tașgeli directorii pe zgașe baraz ca muicul ăsta, romerț, celița, ci s-a stat la procesis, cam o bare și uțlepeli, magram ricșem tot și arvet fahvebi, imitom rom. Directorii pasuhism gebelo baze metat, pasuhism gebelia, titon ganatlebi sam ministros politica, romel zgatarda oriata samit, lidan tremte. Rami vihet, ratom dainișne, zgamut stebi, de ratom iho, amformi, tam gamut stebi, dainișne, arastori, de ras amut stebi, de zgamut stebi. Aia ma zemi. Oriata samit, lidan, ce an, se reutcat, ram denger, mi s-a hățulele sistema, mi-e vihet. Oriata samit, magaș, eu. Oriata deli, hemzhonelo, ba, saier tot. Amisem rog, gavigot, tu rasa ketres, drevandel, hemzhonelo, ba, unavicodet, tu rogor. Rava pirobepsi ceai bara ma sistema, treba de ucrede rogor movedit. Oriata samit lidan gata da reforma, romosat ercoat armate buli reforma, ganatlebi sistemis, șeicuala, ahalieronul s-a stalo, kegmebi, esari, ziritadi sa ganmanatlebo documenti, da mevam poprom, ziritadi sa ganmanatlebo documenti, oriat eronul s-a stalo, kegmebi, romoze dahno bitac, geboda, sahemzuanelo bi șepase bis criteriumebi, romoze dahno bitac, unda momza de buli hot este
საგამოც თო ტესტები და რომელზე დაკნობიტაც უნდა მომხდარიყო მასწავლებლების გადამზადება. Ჩვენ ეს გარდა იმისა რომ მივიღეთ ეს ეროვნული სასწავლო ხარვეზები, ჩემი აზრით და იცის ეს ბატონმა სიკომ რომ იყო მრავალი ხარვეზი ამ ეროვნულ სასწავლო გეგმაში, ასევე სახელმძღვანელოების გრიფის მინიჭების წესი ვერ იცავდა სკოლებს დაბალი ხარისხის სახელმძღვანელოებიდან და კურიოზული მაგალითების მოტანაც კი შემიძლია მე სახელმძღვანელოებიდან. Გარდა ამისა, პარალელურად ჩვენ შემოვიტანეთ ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა. Da, scolam, საერთოდ დაკარგა სასწავლო საგანმანათლებლო დაწესებულების სტატუსი. Arts manamde iqo, tvkat, ძალიან ფუნდამენტური განათლების წყარო სკოლა, მაგრამ ამ სისტემაზე გადასვლით სუმთლად დაიკარგა საგანმანათლებლო, რადგან მოსწავლისათვის საკმარისი იყო მხოლოდ უნარებში და იმ ორ საგანში მომზადება, რომელიც მას სჭირდებოდა უმაღლესი განათლებისთვის სწავლის გასაგრძელებლად, არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა ატესტატს და მოსწავლეები საერთოდ არ დადიოდნენ სკოლაში. Ანუ აი მდგომარეობა, რომელიც შექმნილი იყო განათლების სისტემაში, სისტემა ვერ იყო აწყობილი, ეს თავიდან ბოლომდე საგანმანათლებლო პოლიტიკის შედეგი იყო. კი ბატონო, ეს ხდებოდა შაშკინის მოსვლამდე, ხო? გადაიხედა შემდეგ პოლიტიკა განათლების. Არა, რომ გადაიხედა, ეს რას ნიშნავს? გასაგებია რომ გადაიხედა, მაგრამ მე ვამბობ, რომ არაკომპეტენტური მოქმედება, ეს არის ის თავარი პრინციპი და ის თანმიმდევრობა, რომელიც ასე ახასიათებს. Ანუ 2003 წლიდან გატარებული რეფორმის შედეგებს დღეს ჩვენ ვიმკით, შეიძლება ესე ვთქვა? Რა, ვიმკით და კიდევ უფრო მოვიმკით შაშკენის რეფორმის შედეგებს. Კარგი, ბატონო, სიმოს, მიცემ აუცილებელი. ესეთი 2003 წლამდე რა იყო აუცილებელი ატესტატის მისაღებად? Ატესტატის მისაღებად სკოლაში აღარ იყო აუცილებელი 2003 წელს. Თუნდაც იყო სასკოლო გამოცდები, იყო სასკოლო გამოცდები, მე 10 კლასში იყო. 2002 წელსაც იყო. 2002 წელსაც კი იყო სასკოლო გამოცდები. გამოსაშვები არ ყოფილა. მის არა, 9 კლასის დამთავრების მერეც იყო და 10 კლასის და 11 კლასის დამთავრების. გამოსაშვები, გამოცდები არ ყოფილა. Იყო სასკოლო გამოცდები, მერე მოიხსნა სასკოლო გამოცდები. Მე არა ვარ თანახმა იმისა, რომ გამოცდები იყო სასწავლო პროცესის წარმართველი. Თუ გამოცდები ხდება სასწავლო პროცესის წარმართველი, ესე იგი სისტემაში გვაქვს ძალიან დიდი ხარვეზები, მაგრამ ის რომ საერთოდ არ ხდებოდა შედეგის შემოწმება და ატესტატის მიღება კი არა, რეგისტრაცია იყო საკმარისი მარტში გაევლოთ ცენტრში, რომ ატესტატს არავინ არ თხოვდა და სრულიად მომზადებელი ბავშვები აგრძელებდნენ სწავლას. Კარგი, გასაგებია. Da, tu gnebat mere vi la parat cu cine poate hot gadatsemashi jer gadatsemashi reklamis dro reklamis shemdeg movishminot batonis kosmosaz robots imaze vigebt tu ara dges 2003 tsels datsqebuli reformebis shedegebs dagveludit reklamis shemdeg daumundebit. Аргументებს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ნინო გოგოაძე, სიმონ ჯანაშია. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ უფრო სწორად ქაბოტონ ნინო საუბრობდა, რომ ჩვენ დღესაც ვიმკით 2003 წელს დაწყებული რეფორმის შედეგებს, მაგრამ ჯერ უნდა შევჯერდეთ იმაზე, რა შედეგს ვიმკით, რა მოვიმკით ყოველ შემთხვევაში. განათლების სამინისტრო აცხადებს, რომ სწავლების დონე გაუმჯობესდა დღესდღეობით. სიმონ, ეთანხმები? Ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, გაუმჯობესდა თუ გაუარესდა. გამოცდების ატესტატის გამოცდების მიხედვით არ შეგვიძლია ამაზე მსჯელობა დღეს. Არა, რა თქმა უნდა. სადაც ატესტატო გამოცდების მიხედვით იმაზე მსჯელობაც არ შეგვიძლია, სკოლა ეფექტურად მუშაობს თუ არა და ამიტომაც არის არამიზანშეწონილი რომ დირექტორს ჯიან სწორედ ამაზე დახმობით, იმიტომ რომ ეს გამოცდა არ გვეუბნება თავს, არ გვეუბნება მიზეზებს, არ გვეუბნება კონტექსტს, რა კონტექსში ისწავლობდა ეს ბავშვი. მაგალითად, იმ სკოლაში, სადაც მასწავლებელი ბავშვს ეუბნებოდა, რომ თქვა დაზეპირება არ არის თავი მიზანი და თავარია თქვა კრიტიკული აზროვნება, შეიძლება ასეთ სკოლაში ცუდი შედეგი მიიღოს ასეთ გამოცდებზე, იმიტომ რომ კითხვები ისე არის შედგენილი, რომ მხოლოდ ამოწმებს რამდენად ახსოვს ადამიანს რაღაც. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ ვიცით ახლა ცუდ მასკოლებმა მიიღეს ცუდი შედეგი თუ კარგ მასკოლებმაც ცუდი შედეგი მიიღეს. ანუ ჩვენ საერთოდ ვერ ვიგებთ ცუდ მასკოლებმაც კარგი შედეგი მიიღეს. ცუდ მასკოლებმაც მიიღეს კარგი შედეგი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ზოგ მაგალითად ცუდმა დირექტორებმა კარგი შედეგი მიიღეს, უკეთესმა დირექტორებმა ცუდი შედეგი მიიღეს. აბა განათლების სამინისტრო რატო შეჭის ამ დირექტორებს? აი მაგალითად დირექტორები ამბობენ დღესაც რომ თქო ზოგი განიცდის იმას რომ წააქეზა ყველა მოსწავლე რომ გასულიყო გამოცდაზე, იმიტომ რომ
Da, în așa mi-a scolat și rândul mărăba. Am instrumente smicit, anu am testele smicit. Da. De așa gândiți testul. Mai mereu arta mea care zbine, așa încă mărgavi tot ne da. Chiar ce anume surcelex. Cine da? Ce degi? 100% litru imștel tân, cu atât rău de noi. Ceațrele bise este arăsore. Sami instrument gândat cu tare, oxiat este de ceațrele lichor. Anu es rame obiectul criteriu smicit chiar ceațrele lichor. Mai tot să cum arici cartul le arici, să cum arici matematica. Ubiot sami ministros talsa zrici, să cum arici arici. Tore, obiectura, randomii matematică, asta ce roi, mistuși, radami, asta ce roi, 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 în perioada mea, sunt experți, experți televizor și SRS, ISE experte, pe care au avut atiția Elia Kirov, Gamustevis Centri, și mi-a spus, da, e chmaro, n-am sistem și eu, așa, nu, e experte. Sunt experte, dar eu, Mati, dacă erau experte, pe care au avut atiția Elia Kirov, s-a dat în reclamă, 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 s-a iar meori ce n-ar fi citit susta trazit, că sunt logistici sau să zic, este cam asta, mi-ar stați sigur. Ragața țara pe banu, istrom ce izleva od cot, ragața erti, centri, dar nu ură romoscolo și cearte cu computer de romos și cam orice, este ca asta, dar este sa interesat de asta, mi-ar zice, magram. Arce tam experți arut consum, mi-am unțos testi și ne arci, arce de experți arut consum, mi-am unțos istrom, magaldet, zvarici ne sar chiar, odată din libolo și mofta sa suriscan sa sa arce, arut consum istrom, nu magaldet, hoila gamut staze, hoila sagan și are auțilebeli testi rom, istrom, testi zvari, arici, hoila gamut sa și tanabari, an, cu atât, da, și eu vei gete, cu atât, are cartul în urmă, nebistui, da, asta e șemic. Anu, arce tam experți arut consum. Este experte, bine, omul, ce nu are, ori experti, omul, merom ușaubi, sam mi se pare că cei centri s-au făcut de dacă erau buni, te-ai titulat să faci pasiere de acolo, bine, atâția dolari, treci. Treci. Nu, hai, sădăm ei, nu mă sătă pus uchti, da, e că trebuie mere, abia rogor măcțor, cei mi sistemă, rătcam am dat, îi trăsrom. Anu, am adamii ne bis, când s-a zbaze, da, vreodată nu bine, abuțele, sam ministru a sătii informații, s-au rămu precedente, to s-a testat, to camut stebi, da, debi, da, tu s-a plus, nu am acolo canam, și a pasat de cartuli, analuri, s-a putut acolo canam, și te-a nergoze, da, îți comușa oba. Anu, pentru analogii arsebops, testire pe usmara. Este timp, n-am dat arsebops, arsebops. Anu, holot testire pe usmara. Sudi gagebit, tu ai urmărit. Sudi gagebit, tu ai urmărit. Anu, sudi gagebit, timp, tu ai urmărit. Holot testis, ședex, da, pus nebuli, atestatis, ca ceni sistemă, practic, tot arsebops. Arsis, arsebops, să admirăm, mă salem, arici, odes, rașe de gimna mie, igos, nimistui, rom. Anu, magali, pirul gamus a zrogat, uite, rom, codnu, da, adamia zrogat, mi-o, situatis, ceai, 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 anu, tătăn, acasă au bari. Dacă te aștepți da ușe, strâm samsagan și mițar. Logica are. Ara, logica chiar are. Absolut urat getahme. Da, am gămut stebit. Ara, prișe mut me bărșeli, puta u catrăvat. Anu, ai marte vira acasă au. Ori atas cultas școala, să cartoloși, gămut stebit. Chiar da, atas cultas școala. Anu, atas școala, am atas școala și are școală bine, nu știu, metor mete glaseli, ar caudat să ertut. Mai am iros școală bine, nu știu, caudat te, este pasă bine. Când ați gălde bude, nerti da săclevul punctele mele orze, an, da săclevul punctele vișigne. Rato a tot lăpit timp, haos, tot ține serviciul, trebuie să înceapă cele lebi. Pirul lui Gamus, tine, ha? Pe urie se tira maris. Asta e problema turia, sfatul să zrizitați. Pirul meu, salim, da, în harom, misi clasele, romi țară, pisa, rachete, pisa, arma de bitule, am Gamus. Arăm un erom, am aseti tipis Gamus, am Helice Uscos, meritocratis, am cu drept, pasi, zogat, sa zogat, doi vașul săț, hedavrom, mai vigat să paste, bai, misti, rogamus, ce a apărut, mi-u hedat, mi se man, martlaicis, ragaz, tu arici. Salim, pe urie ramaris. Am găsit situația cu ce de gii, razet sărtar mi-a dismușat obata. Pirek, când am făcut zim deva, ai mișcă răgază bistă mi-mit, magali scolă bistrai tinge bit, directorul bismoxn ismucarit. Ani mi-tiram pirda pir să stau de gimă și îți are barom și nărsi eu făcut niște lucruri vidre unare bii. Am îți xtepa, zălind David roibaz, sau levis procesis, mexiere baze, da mexiere bari, este tot cu alți dabali doamne, sau este tot azi rom levis. Într-o mex,
იმის მერე რომ რაღაც გახსოვს და ეს დამახსოვრება ბავშვებს შეუძლიათ ძალიან პატარა ასაკიდან. Ამის შემდეგ უნდა შეგეძლოს რომ გაიაზრო და გაიგო კრიტიკულად შეაფასო, ანალიზი გააკეთო, სინთეზი გააკეთო რაღაც ინფორმაციის და სხვა და ეს ყველაფერი გვეკარგება. გასაგებია, ვიდრე უშუალოდ ზოგადად ვისაუბრებდით ამ შემთხვევაში და შევაფასოთ განათლების რეფორმას, დღევანდელ რეფორმას, საით მიდის მე დავსვი ასე ზოგადი კითხვა, უბრალოდ ქაბოტონმა ნინომაც მინდა თავისი აზრი თქვას გამოცდების შესახებ. საატესტატო გამოცდების შესახებ, დიახ, ქაბოტონმა. ერთადერთი რაშიც დავეთანხმები ბატონ სიმონს არის ის, რომ ერთადერთი რაც მოხერხდა, ეს არის ინსტრუმენტის გამართულად მუშაობა, რომელიც ასევე იყო ძალიან პრობლემატური და ეროვნული გამოცდების ცენტრმა ამას თავი გაართვა და ნამდვილად ცენტრალიზებულად ამდენ სკოლაში ერთდროულად ჩაატარა გამოცდები. ეს კარგია თვითონ ინსტრუმენტის თვალსაზრისით. მაგრამ რაც შეეხება ქეთის სისტემას, ეს სისტემა შემოიღო ეროვნული გამოცდების ცენტრმა სწორედ იმიტომ, რომ ჩავარდა გამოუვალ მდგომარეობაში. სრულად ვოლუნტარისტულად დანიშნა შაშკინმა გამოცდები იმ პირობებში, როდესაც დანიშნა და მე ვამბობ, რომ სასწავლო პროცესი საერთოდ იყო ჩაშლილი სკოლაში და გამოცდების ცენტრს ერთი მხრივ უნდა შეესრულებინა შაშკინის ბრძანება და ჩაეტარებინა გამოცდები და მეორე მხრივ გამოსავალი იყო საპოვნელი თუ როგორ ნაკლებად დაეზარალებინა მოსწავლეები. იმიტომ რომ ნორმალური გამოცდები რო ჩატარებულიყო 6000 ბავშვი კი არა, გაცილებით მეტი ბავშვი ვერ ჩატარებდა. გამოვალ მდგომარეობაში რატომ იყო შაშკინის უწყება ამ შემთხვევაში? შაშკინის უწყება არ იყო, მიმინაშვილის უწყება იყო. გამოვალ მდგომარეობაში, იმიტომ რომ შაშკინმა დანიშნა ეს გამოცდები და მას უნდა მოეძებნა შესაბამისი ინსტრუმენტი, როგორც ახსენე, ერთის მხრივ რო ჩაეტარებინა ეს სტატო გამოცდები, რადგან წინააღმდეგობა არ იყო გაწეული და მეორე მხრივ რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალებულიყო და ბავშვი. ამიტომ აი მსაგნებში როდესაც ლაპარაკობთ, რომ სასწავლო პროცესი თითქმის მთლიანად ჩაშლილი იყო და ეს ძირითადად ეხება საბუნებისმეტყველო საგნებს, იყო სრულად რას ამოწმებდნენ და რას შეწერდნენ ნიშანს, მე პირადად არ ვიცი, მე ქიმიკოსი ვარ და შემიძლია გითხრათ, რომ ქიმიასთან არაფერი საერთო არ ქონდა ამას, ქიმიის ცოდნის შემოწმებასთან არაფერი საერთო. იყო უმარტივესი კითხვები, უმარტივესი კითხვები. გარდა ამისა, ეს კითხვები პირველ ნაკადში, მეორე ნაკადში, მესამე ნაკადში და მეოთხე ნაკადში მეორდებოდა. ანუ პირველი ნაკადიდან გამოსული ბავშვი, მეორე ნაკადის ბავშვი ეუბნებოდა პასუხებს, ის შედიოდა და აბარებდა. ანუ ბილეთი და პასუხები წინასწარ იყო ცნობილი. აქედან რაღაცა გაუმართლა ძალიან. ანუ 900-ზე რა წავა. ესე იგი 6000 Facebook-ზე ეწერა. და Facebook-ზე, გარდა ამისა, Facebook-ზე იყო ყველა ის ბილეთი, რომელიც პირველ ნაკადში გავით. ანუ ბავშვებისთვის პასუხი თავიდანვე იყო ცნობილი, წინასწარ იყო ცნობილი და მე მიგვირს ალბათ ის 6000 ბავშვი იყო პირველი ნაკადის ბავშვი, რომელიც ჩაიჭრა. ჩემი ვარაუდი ასეთია. ან ვინც პასუხი Facebook-იდან ან მოსწავლიდან კომპიუტერამდე ვერ მიიტანა. ამიტომ ლაპარაკი იმაზე, რომ სასწავლო ხარისხი გაუმჯობეს და მივახციეთ წარმატებას და ეხლა ამის დანერგვა სხვადასხვა ქვეყანაში უნდა მოხდეს, ცოტა სასაცილოა და ძალიან არაადეკვატურია. იმიტომ რომ ამ გამოცდებით არაფრის შემოწმება არ ხდებოდა. ეს იყო ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვათ, რომ შემოწმდა. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ეს კომპიუტერული სისტემა, რომელმაც გამართულად იმუშავა. გასაგებია, სიმონ, მე ხშირად ჩვენ ხშირად გვისაუბრი ამ სტუდიაში, ხო? მიმდინარე რეფორმასთან დაკავშირებით განათლების უწყებაში და კრიტიკული მოსაზრებები ხშირად გვსვენია თქვენგან. რისი ბრალია ის, რომ ამდენ კრიტიკას იმსახურებს დღევანდელი სისტემა? არაპროფესიონალიზმია ეს? თუ რა არის? არ ვიცი, მე რამის ბრალია, ანუ ჩვენ არ ვართ პირველები, რომლებიც ამ ნაბიჯებს თქვათ. ანუ არასწორ ნაბიჯებს თქვათ, მთელ მსოფლიოში პოლიტიკოსები იღებენ მსგავს გადაწყვეტილებებს და ეს ანუ შესაძლებელია ეს რაღაცა სუფანუვით. ანუ მსგავს, აი მაგალითად, იგივე ჯორჯ ბუშის ადმინისტრაციამ შემოიღო ტესტირების სისტემა, რომელთაც სკოლები ისჯებოდნენ იმ შემთხვევაში, თუ ცუდი შედეგები ჰქონდათ მოსწავლეებს და მერე უკვე აი ობამას ადმინისტრაციამ აღმოაჩინა, რომ გაუმჯობესება რაღაცა 7 წლის განმავლობაში არ იყო და შემდეგ დაიწყეს იმაზე ფიქრი, როგორ გადააკეთებინათ და ეხა შემოიღეს პირიქით ახალისების სისტემა. ანუ ის სკოლა, რომელიც უკეთეს შედეგებს აჩვენებს, ის დაჯილდოვდება. თუმცა ამასაც დავისი ოპონენტები ხო, მაგრამ სისტემა შემოვიღეთ, ხო? ხო, მაგრამ ბრენდირების სისტემა უკავშირდება დაჯას უფრო მეტად, ვიდრე ახალისებას. თუმცა, ახლა შეიძლება საზოგადოებისთვის ის არ არის ცნობილი, რომ საქართველოს ყველა სკოლა არაბარებდა ამ გამოცდებს. ან ყველა მოსწავლე არ იყო ვალდებული, რომ ჩაებარებინა ეს ატესტატო გამოცდები. მაგალითად, ერთი სკოლა, ამერიკული აკადემია თბილისში, გათავისუფლებული იყო ამ გამოცდებისგან. ამერიკული აკადემია თბილისში
თბილისში იყო ესე იგი ამ სკოლამ აიღო აკრედიტაცია რომელიც ათავისუფლებს. Ანუ ესე იგი სკოლას ჩვენ სისტემაში აქვს რაღაცა გზა იმისთვის რომ თავი დაახციოს ცოტა ამბობს სწორედ რომ ბრენდირებაში მიღებული მაღალი შედეგებით გათავისუფლდება. ბრენდირებას მე მგონი დაანებეს თავი იმიტომ რომ უკვე ჩატარ მინისტრის განცხადებით ჩარშალ სექტემბერში უნდა ჩატარებული იყოს სკოლები და ჯერჯერობით გაატარებს. მაგრამ აკრედიტაცია დაიწყეს როგორც ჩანს იმიტომ რომ აი ამ ერთმა სკოლამ გაიარა და ზოგადად კარგია, რა თქმა უნდა, როცა სკოლა ამტკიცებს, რომ მას შეუძლია კარგი ხარისხის მინიჭება, მაშინ სამინისტრო აღარ ერევა მის შედეგებში. მაგრამ ნუ მეორე მხარეს შევხედოთ, იგივე პრინციპის აქვს თუ არა სხვა სკოლებს საერთოდ შანსი რომ გაიარონ აკრედიტაცია, იმიტომ რომ არის სკოლა, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი რესურსი, ძალიან კარგი მასწავლებლები და არის მეორე სკოლა, რომელსაც არ ყავს ეს მასწავლებლები. ამ შემთხვევაში მათ ეუბნება, რომ შენ შეგიძლია არ ჩააბაროს გამოცდები, მეორე შემთხვევაში სავალდებულო აბარებინებს გამოცდას და შემდეგ მათ სჯის იმისთვის, რომ წინასწარ იცოდა. Ანუ ჩვენ შეგვეძლო წინასწარ გვეთქვა, რომ მოს სკოლებს ექნებოდა ცუდი შედეგები, ამას არ ჭირდებოდა გამოცდები. Და ეს პარამეტრები არის ძალიან მარტივი. Აი მაგალითად, რომ მოს სკოლას რა რესურსები არა, რამდენი წლის მასწავლებლები ყავს, ეს ამასწავლებლის რა კვალიფიკაცია აქვს. Რამდენი ხშირად დადიოდნენ ტრენინგებზე, აქ მოსწავლეების შემოსავალი რა არის, სახლში რამდენი წიგნი აქვს, ამ ბავშვების ოჯახებს და სხვა. ეს ყველაფერი შეგვეჯამებინა, საერთოდ არ იყო საჭირო იმის გამოცდების ჩატარება და ვიტყოდით, რომ აი ამ სკოლაში უკეთეს შედეგები იქნება ეს სკოლები სავარაუდოდ. Რატო არ გავაკეთეთ ამაზე პასუხი? ერთ რამეს გავაკეთეთ, საქმეს იმაშია, რომ ჩვენ ვატარებთ ძალიან ბევრ კვლევას საქართველოში, რომლის შედეგებსაც არ ვიყენებთ. Ანუ ჩატარდა 2003 წელს, 4 წელს, 5 წელს. Აი ამაზე ვსაუბრობ, შედეგს არ ვიყენებთ. ეხატარდება კვლევები, რომელიც აჩვენებს, როგორ სკოლებში არის ცუდი შედეგები, როგორ სკოლებში არის უკეთესი. Და იმის თანაცვლად, რომ შემდეგ ამ შედეგებს და დაახმობით კონკრეტული სკოლებისთვის გავაკეთოთ რაიმე ინსტრუმენტი, დახმარების ინსტრუმენტი და ჩვენ ვიღებთ ძირითადად ისევ როგორც თავსოფლიოში გადაწყვეტილებებს, რომლის იდეოლოგია არის შემდეგი, რომ ერთი კარგი ინსტრუმენტი ყველა სკოლის პრობლემას მოაგვარებს. მაგალითად, ერთ გამოცდას შემოვიღებთ ყველა სკოლისთვის, ყველა სკოლაში იქნება უკეთესი სიტუაცია. Და სინამდვილეში ერთი ესეთ გამოცდა აუარესებს სიტუაციას კარგ სკოლაში და შეიძლება ცოტათი გამარჯვებასაც ძალიან ცუდ სკოლაში. გასაგებია. ხო, ერთი რამის დამატება მინდოდა, რომ აი სკოლები, განათლების სისტემის სკოლებია და განათლების სისტემას თუ აქვს ეს მონაცემები, მისი ვალია, რომ თუ ხარვეზები აქვს აღმოჩენილი სკოლაში, გამოასწოროს ეს ხარვეზები. ის უყურებს როგორ დასაჯდელო ობიექტს სკოლას. მისი ბრალიც არის, რომ ამ სკოლას არ აქვს სათანადო რესურსები, არ აქვს კვალიფიცირებული მასწავლებლები და ასე შემდეგ. განათლების მინისტრის პასუხისმგებლობაა, რომ ასეთი სკოლები გააჯანმრთელოს და გამოასწოროს იქ მდგომარეობა და არა მხოლოდ დასჯის მექანიზმები აამუშაოს. შაშკინი საერთოდ მომართულია მხოლოდ დასჯაზე, როგორც მე უყურებ და რაღაცა. კარგი. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უნდა შევაჯამოთ ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, ვისაუბროთ სწორედ ზოგადად რეფორმაზე, რომელიც მიმდინარეობს დღესდღეობით. დაგვალოდით რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. ყურებთ არგუმენტების დასკვნით ნაწილს, ჩვენ ვსაუბრობთ განათლების რეფორმაზე, დღევანდელი გადაწყვეტილებიდან გამომდინარე და გადაცემის ბოლოს ერთგვარად უნდა ვისაუბროთ იმაზე, შევაჯამოთ ყოველ შემთხვევაში, რა გვჭირდება დღეს იმისთვის, რომ მუდმივად ისმის განათლების მიმართ კრიტიკა. მხოლოდ ამ სისტემის მიმართ არა, ამ ყოველ შემთხვევაში ამ უწყების მიმართ არა, დღევანდელ ხელმძღვანელობას გულისხმობ. აი მაგალითად ქალბატონმა ნინომ ბატონის სიმბოლიზმი სამართლაც გააკეთა, ხო, ერთგვარი კრიტიკული განცხადებები. მოდით ქალბატონ ნინოს გადავიწყოთ მაშინ. ჯერ რა გჭირდება იმისთვის, რომ გამართული სისტემა ქონდეს ქალბატონ ნინო და მოგცეს შედეგი გაუმჯობესებული სწავლება? იცით რა, ძალიან ბანალურ პასუხს გაგცემთ, სისტემის სწორი ორგანიზება გვჭირდება. ამ ხნის განმავლობაში არც ერთხელ არ ყოფილა ამ შემთხვევა. მე რასაც ვუყურებ, არ ყოფილა. არც ბატონი სიკოს დროს და მე ყოველთვის ოპონირებას ვუწევდი ბატონ სიკოს და ამიტომ მისთვის ნამდვილად არ იყო. კარგი, მაშინ რა არის საჭირო ამისთვის, რომ სწორად იყოს წარმართული? ძალიან ბევრი რამ არის საჭირო. იგივე როგორ არის შემოღებული ეროვნული გამოცდები სისტემა, როგორ არის, აი მაგალითად მინიმალური კომპეტენციის საატესტატო გამოცდები შემოიღეს, ხომ? რას ნიშნავს მინიმალური კომპეტენცია? მინიმალური განათლებაში და საერთოდ ყველა მეცნიერებაში, ხომ, ყველა ტერმინის ქვეშ იგულისხმება რაღაცა შინაარსი, ხომ? რას ვამოწმებთ ჩვენ?
Ristuis amzatebs ai scola, ristuis amzatebs bavshi. Bavshi amzatebs ori, ori ragatsistvis scola. Es ari damoukidebeli tskhovrebisatvis momzadeba da aseve umaglis sastavlebelshi stavlis gasagrzelvebat momzadeba tu aseti surs mosstavles, kho? Imisatvis rom tkvat ras nishnavs minimaluri kompetentsia, una vitsodet tu ra tsodna da unarebi unda kondes bavshi, imisatvis rom moamzatot damoukidebeli tskhovrebisatvis. Mașin, ჩვენ თვითონ სასწავლო გეგმაში უნდა ჰქონდეს დიფერენცირება. Იქ უნდა იყოს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, სადაც იქნება ჩამოწერილი ის უნარები და შინაარსი, რა უნდა იცოდეს მოსწავლემ, რომ მოვამზადო დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის, ხოლო თუ მოსწავლე ემზადება უმაღლესი განათლებისთვის, მან უნდა დაძლოს მაღალი კომპეტენციის სტანდარტი, უნდა აითვისოს, ხო? Mașin, ყველა termin se ექნება თავის შინაარსი და შესაბამისად გამოცდის დროს ეროვნული გამოცდების ცენტრი კი არ გადაწყვეტავს როგორი ფორმის რა ტესტი უნდა იყოს და ესაკითხი არის შესაკითხი თუ სხვა, არამედ თვითონ სტანდარტი, რომელიც ვამბობ, რომ არის ძირითადი დოკუმენტი, განსაზღვრავს იმ შინაარს, რომლის მიხედვითაც უნდა დაიწეროს საგამოცდო ტესტები. Გასაგებია. Nu știu, anu, tocat răși jobia, puli da i-a făcut. Sandra, de sat, tocat pulsul amate, sistemul as, oile asta n-a brătut n-a găsit nici o testu, problemă urscolă pe sună mici, te-mi stiu strâng băum jobi sună. Ai magali de, e ca director s-a măxni unde a xasrăm dar nici n-am. Răs mici am, n-a xal director, îmi stiu strâng o câte sat zarmăștos, sau și sacmiano ba, îmi zău câte sat răcea zlat, cine director, scho anu, ră met training gătare, met tocat răuți, răgază, scolis gămintare, bistiu stan xas mici am. Tu răzgândi că te vei. Tu mi-ai făcut tigiu ședex. Nu, nu bismi reacționat director. Mi-ai făcut absolut o tigiu ședex. Îmi te rog. Este resursa biară adecvatoria. Mi-ore aris istorom. Rătcam noi cu istor miznebi. De mi-a ce mi-a zis miznebi. Aris. Ce mi-a gănat și istorat gânsa zorului. Da. Am miznebi zgâmă că ne băs problema u pro aris. Vidre miznebi să arse obis. Magali de istorom. Cam asta bici centrul de sat standard este Mihai Tăgătep. Cam asta bici magram. Magali de trod să agătep. Și test metormete clasis bolos romeli zamotos. Mesra clasis gamalobaši nasau, tocmai a zakitru, raz nazarmo, eu sunt nici nu simt, eu sunt metal, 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 normal ura tardeba, argulis consimia s-a rovilat mova, da, se pita gisul s-a rovilat, plus scola asta, gata, s-a rovilat, s-a agarakete pravac, anbirikita gata pravac. Aramet, nici nu simia s-a rovilat, nu e jos, procesi s-a hangzli, șepa seba, a se vede, metode bi șepa seba, tu ra metode bi tisa lui bam scola și, ram net gazre, bulia scola smis nebi, a se vede, gunda midios, n-a bici, n-a bici, e se gicerno șeik nas gay gmar, urmă gamo s-a rovilat, congratul scola și, vitare, bata, am gegnis. Scolul sunteți gamarul, efectura Arcev trasa reprezentativul ჯგუფს და მათ ვიკვლევთ იმისთვის რომ დაავადგინოთ. Ai თქვა მათემატიკის სწავლის ხარისხი საქართველოსში როგორია? Მაგრამ არის კიდევ კონკრეტული ინსტიტუციის დონეზე კვლევა, როდესაც მიდის რა ჯგუფი, ან ჯერ ინსტიტუცია აკეთებს თუ შეფასებას, ანუ ეს დირექტორი იმის ნაცვლად რომ იყოს შეშინებული, ჯერ ეკითხება მასალებს, რა თქვენი მიზნები რა არის, როცა ასწავლეთ რაღაცას. Მშობლებს ეკითხება თქვენი მოტივაცია რა არის, შემდეგ ადგენს რაღაც დოკუმენტებს. Ანუ აქედან გამომდინარე, მე ბოლო კითხვას დავსვამ, ერთი წუთი გრჩება და უნდა დავასრულოთ გადაცემა. Dreis garantele bisamestor, stori găzit mi-dis.
Răgat ce-mi trebuie și chimie, dar m-am atestat eftan Am zis ce-o zlăbă. Răzgul ისხობს სწავლ არა სწორედ სწავლების გამოჩენების კუთხით იცით რა განათლების ძირითადი მიზანი დეკლარირებული ასე თავისუფალი პიროვნების აღზრდისთვის პირობების შექმნა დღეს განათლების სისტემაში ყველაფერი შეიძლება მივიღოთ დამოუკიდებელი თავისუფალი პიროვნების გარდა ამიტომ რა თქმა უნდა არასწორი მიმართულებით მიდის გასაგებია ძალიან დიდი მადლობა თემა ძალიან დიდია და ამიტომ ერთ გადაცემაში ამის მოწვევა შეუძლებელი ჩვენ კლავას დაუბრუნდებით ამ საკითხს იმედი მაქვს რომ გამოგვეხმაურება განათლების სამინისტრო და დაგვდებს პატივს მიიღებს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე ძალიან დიდი მადლობა სიმონ ჯანაშია ნინო გოგუაძე ჩვენი გადაცემის სტუმრები მადლობთ იმისთვის რომ მოგწანდეთ და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა ზუსტად 9 საათზე ირაკლი ჩიხლაძე გაგაცნობთ მაესტრო სახალამბებს 10 საათზე ეკაბერიძე პირდაპირ საუბარი და მისი სტუმრები იქნებიან დავით საგანელიძე გიავოლსკი მე ხვალ 8 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის